ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ქალთა აჭარის ორგანიზაციამ ორწლიანი მუშაობა შეაჯამა. ოპოზიციური პარტიის ლიდერი ქალები გაწეულ საქმიანობას წარმატებულს უწოდებენ. ღონისძიების ფარგლებში ბათუმში ორგანიზაციის წევრებს სანდრა რულოვსი შეხვდა. მან სამომავლოდ განსახორციელებელ პროექტებზე გაამახვილა ყურადღება და პოლიტიკაში ქალების მეტი ჩართულობის აუცილებლობაზე ისაუბრა. ქალთა ორგანიზაცია დაახლოებით 1000-მდე ქალბატონს ითვლის ორგანიზაციაში გაწევრიანებული 1000-მდე ქალბატონი. მემახარებს ისიც, რომ ყოველდღიურად ხდება მათი რიცხობრივი გამრავლება, ანუ მუდმივად ისინი წევრიანდებიან ჩვენს ორგანიზაციაში. დღეს იქნება შეჯამება ამ ორი წლის მუშაობისა და სამომავლო გეგმებზე გვექნება აუცილებლად საუბარი.